16 გვარდიანი არის თქვენი ანგარიში და აქ არაერთხელ შეხვდება ამის სამკითხავი ამერიკული და ევროკავშირის დახმარების იმ პროგრამებს, რითიც თქვენ თავს იწონებთ პარლამენტში, მიუხედავად იმისა, რომ გახვიდეთ სოფლებში და რეგიონებში, უამრავი გლეხი თუ ფერმერი გეტყვით, რამხელა პრობლემების წინაშე არის ეს სექტორი დღეს. მე მაქვს რამოდენიმე კითხვა. პირველი, საოკუპაციო ხაზთან, როგორც ცხინვალის რეგიონის, ასევე აფხაზეთთან საოკუპაციო ხაზთან, რა გააკეთეთ იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქციის ხელშეწყობი პროგრამები დევნილებისთვის და საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოსახლეობისთვის შეგექმნათ? მე ხშირად გავდივარ ხოლმე საოკუპაციო ხაზთან ცხინვალის მიმართულებით. თქვენ ისით, რომ შვენიერი ხეხილის ბაღები შესაძლებლობაა იქ, თუმცა 7 ნერგზე მეტი არავის არ დაურეგებია იმ ხალხისთვის, რომელიც იქ ცხოვრობს და აი ამ ვაშლის ბაღებით გააქვთ თავი. და თუ გააქვთ რამე ჩანაფიქრი, რომ განსაკუთრებით ამ სამიზნე ჯგუფს დაეხმაროთ, იმიტომ რომ ისინი ერთის ხრევ რუსული ოკუპაციის ფონზე უწევთ მათ თავის გატანა, და მეორეს ხრევ იმ სიდუხჭირეში, რომელიც მათ შორის ოკუპაციის შედეგებით არის დადგენილი, და აი ამ სანერგე მეურნეობებით, რომელსაც თქვენ თავს იწონებთ, ამ მიმართულებით რას აპირებთ? იმიტომ რომ რეალურად არაფერი ხელშემწყობი პროგრამა ამ ხალხისთვის არ კეთდება. მე ასევე კითხვა მექნება გენეტიკურად მოდიფიცირებულ საკვებთან დაკავშირებით. თქვენ ისით, რომ საკმაოდ საფრთხის შემცველი არის ეს პროდუქცია ჯანმრთელობისთვის, და რა დამოკიდებულება აქვს სამინისტროს გენეტიკურად მოდიფიცირებულ საკვებთან დაკავშირებით? თუ იციან ჩვენმა მოსახლეობამ, ზოგადად როდესაც ყიდულობენ პროდუქტს, აწერია თუ არა მას, რომ გენეტიკურად მოდიფიცირებულია, და საქართველოში თუ ხდება ამის წარმოება, და თქვენ რა პოლიტიკა გაქვთ, რომ ამის წახალისება არ მოხდეს, და ბოლოს თუ შეიძლება 30 წამი ბატონო შალვარო და მიმატოთ, ტყვიის შემცველობა სისხლში 2017 წელს სწორედ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და საელჩოების დახმარებით გახდა ცნობილი, რომ საკმაოდ მაღალი არის, და ტყვიის შემცველობა სისხლში მათ შორის ბავშვებისთვის არის მათი სიცოცხლისთვის დიდი საფრთხის შემცველი. 2017-ში ჩაატარეთ თქვენ ამის შესახებ კვლევა, და მას შემდეგ ინფორმაცია არ არის რა მოცემულობაა დღეს, და იქნება ეს სანელებლები თუ იქნება ეს მათ შორის საყოფაცხოვრებო ნარჩენები ამ ალექსანდრე ელისაშვილი, გიორგი ბოლსკი. გამარჯობა, მოგესალმებით ბატონო მინისტროს, სამინისტროს თანამშრომლებს ყველას მოგესალმებით. ორი წლის წინ დაუსვი წინა მინისტრს.